მაშასე ჩართვა მე-4 საუკუნიდან უკვე ეხლა ჩვენ ვიმყოფებით არმას ბაგინეთის მხარეს. მოკლედ ცხეთას მოვიდა ამბავი, რომ არმაზის დღესასწაულზე მოხდა საოცრება. საოცრება კი არის ის, რომ არმაზის დღესასწაულს კერპი არმაზი განისტის კრახს. ანუ ფაქტობრივად ამოუხსნელია რა იყო ეს, რამ გამოიწვია არმაზის კერპის განადგურება. ცხეთა არის შეშფოთებული და ქართლი მთლიანად, იმიტომ რომ არმაზი იცავდა ამ ხეობას. იმისათვის რომ ეს შიში მოსახლეობაში გამარტივდეს, უფრო სწორად გაიფანტოს, სახელმწიფო კარმა გამოუშვა 4, არა ვცდები, 3 გაზეთია ამ დროს, არ დაგავიწყეთ რომ სიმულაცია. 3 გაზეთი, ჟურნალისტები. თავდაპირველად ვინაიდან სიმულაცია გვაქვს, ადგილი არის შესანიშნავი, როგორც ხედავთ, ეპოქის გასააზრებლად, გასახსენებლად, იმისათვის რომ გაითავისონ ეს ეპოქა, თავდაპირველად გაჩვენებთ როგორ მუშაობენ რედაქტორები თავის ჟურნალისტებთან ერთად. პრინციპში რედაქტორებმა ახლა უნდა გასცენ დავალებები. რა ტიპის დავალება იქნება? ნახავთ რომ საკმაოდ დიდი განგაშია მცხეთას. მოდი გიჩვენებთ ამასაც ვიყენებთ სიმულაციისთვის. ისტორიულ ფაქტებზე თუ შეიძლება რომ არ მოგვედაოთ, იმიტომ რომ ყველაფერი თამაშია. არმაზის კერპი იდგა და აღარ დგას. სად, როგორ, ვინ განადგურა არმაზის კერპი, როგორ გადმოსცემენ ამას ჟურნალისტები, ამას ნახავთ ჩვენ. სიმულაცია ითვალისწინებს კიდევ ერთ რამეს, ეს არის ინტეგრირება თანამედროვე ტექნოლოგიებთან. არმაზი არ გვიწყენს. თითოეულ ჯგუფს ექნება პლანშეტი და მოხდება ახლა დაკავშირება, სანამ მეორე ჩართოზე უკვე გაჩენეთ, როგორ მოხდება დაკავშირება და თითოეული მათგანი მასალის მოსამზადებლად გამოიყენებს ინტერნეტსაც. ახლა მე გაგაცნობ თქვენ რედაქტორებს. პირველი ჯგუფის რედაქტორი. გთხოვთ, რედაქტორი რომელია? მე ვარ მას ნიტა. ნიტა, რაზე მუშაობს თქვენ ჯგუფი? რა ამბავი მოვიდა მოკლედ ცხეთას? რა მოხდა? საუკურეში ვარ. უკვე თამაშობ, ეგ შეიძლება აღარ. მცხეთას რა ამბავი მოვიდა? მცხეთას რატომ დაიბარე ჟურნალისტები? რა ხდება? ჟურნალზე საუბრობთ და ამ შესახებ და ამის გამო დაიბარე ჟურნალისტები, რომ ეხლა გავაკეთე. რა რეპორტაჟზე საუბრობთ? რა რეპორტაჟს ამზადებთ? რისთვის ემზადებით? დღესასწაული იყო კერპს აყვანის მცემები. ან კერპს სწირავდნენ. უკაცრავად და მასი ვინ არის? ჩემი სახელია ნინო. ხალხი გამოიქცა შეშინებული და ვარკოთ რა ხდება. კი ბატონო, ანუ ამზადებთ როგორც მივხვდი სტატიას. ნახოთ, ნახოთ. დიდი მადლობა. მოდი ვარ მეორე. კი ბატონო, მოდი ვარ მეორე ჯგუფთან. რედაქტორი ანი, ანი რაზე მუშაობს? რა ამბავი მოვიდა მცხეთას? რა ხდება? მე-4 საუკუნეში, რაღაც დღესასწაულის მერე, ასე გამოიცა მოსახლეობა და ამაზე უნდა გამო. მოგივიდეთ ამბავი, რომ რა მოხდაო? კაფე თქდაო. კერპიო და უნდა მოამზადოთ რეპორტაჟი. როგორ ხედავთ, კრიმინალური პოლიცია მოდის? ბატონო ლუკა, რატომ გამოცხადდი დღეს დასვენების დღეს სამუშაოდ? რა ხდება? არმაზის კერპის ამბავია. ჩვენი მემატიანე, რომელიც გახურებს თავის ისტორიულ პერიოდს დაიწერს. და ჩვენ გვაქვს კიდევ მესამე გაზეთი. სამივე გაზეთის ნახვის საშუალება თქვენ უახლოეს მომენტში გექნებათ. მე უბრალოდ მესამე რედაქტორი, თუ შეიძლება, რა მოხდაო? რას ამბობენ? რატოა გადაღობილი ეს გზა? ბატონო ნიკა, თან თქვენ ჟურნალისტებთან ერთად ხართ. გავიგეთ რა, გასაოცარი ფაქტი მოხდა. აფეთქდა არმაზის კერპი და
ემზადებით რეპორტაჟისთვის. დიდი მადლობა. ოღონდ მე მასი არ ვარ. მე ვარ ნინო. კარგი, შემდეგ ჩართვამდე. ასე რომ მუშაობთ. დიახ.